მოგესალმებით, ჩემო უსათნოესო და პოეზიის მოყვარულო მაყურებელო, მთელ საქართველოს მივესალმებით. თანამედროვე პოეზია და ყავს ულამაზესი და უსათნოესი მარკიზები პოეზიის, რუსთავიდან ჩამოვიდნენ სპეციალურად ამ გადაცემისთვის და უმაგრეს თავის ლექსებს წაგიკითხავენ ლოლა მაისურაძე, ანი წოწკოლაური და მედე ბარათაშვილი. ჩემო უჭიქჭიკესებო და ყვავილების გარემოცვაში რო ვარ, მე როგორ მიხარია, როგორც მებაღეს და როგორც ჰარმონიჩისკი ეგზოტიკების რომანსეროს რა. თქვენ გენაცვალით. ლოლა, დავიწყო ჩემგან, მიესალმე მაყურებელს ჩვენსაც და შენი ლექსები წარმოგვიდგინე. მოგესალმებით, კეთილი იყო ჩემ ფეხი ამ სტუდიაში და წინსვლას გისურვებთ და დღეს საქართველოში მართლაც მრავლად არის ადამიანი, რომელიც წერს და წარმატებებს ვუსურვებ ყველას. აი. და დავიწყებ ეს ცოტა სასიყვარულო თემა. ცისაკლდამაზე. ცისაკლდამას მე ყვირილით შევძრავ, ყველამ გაიგოს მე როგორ მიყვარს. ვარსკვლავებს შენთვის დავაწყობ წყვილად და მზის ამოსვლის მე გაგხდი ღირსად. მთვარე შეივსო, იცვალა პირი, მზის ამოსვლისას კი მე უკვე ვყვირი. მთვარე დუმს, მხოლოდ ანათებს წყვდიადს, რომ ის კოშმარში არ ვიქცე დრისხვად. მეცაც შევეხე, გადავდგი მთებიც, ამ ყველაფერს ხომ ვაკეთებ შენთვის. სულ შრით იკვებავ, თუ არა ღვინით, სისხლის სუნი რომ ազდის ჯერ კიდევ. მე შენთან ერთად ღვინოს რომ შევსვავ, ვეზიარები ჯოჯოხეთს კენტად. არაფერს არ ვნანობ, რაც შენთვის მიქმნია ცხოვრება, ხომ მაინც კადრების რითმია. ზარი ჩამოკრავს, სიბერის ზარი მე კი ყველაფერს ხელახლა დავთვლი. ერთიდან ავყვები, წავალ უსასრულოდ, ეს ხომ ციფრებია, სათვალავს რა გამოლევს. დავითვლი ცამდე რომ მოგხვდეს ყურად, დავითვლი ცხოვრების დარჩენილ წუთებს. ვეღარ ვჩერდები, ვეღარ ვგრძნობ რითმებს, უკან დამყვება ვიღაცის ლანდი. ცისაკლდამაზე რომ მოვალ წვიმად, სევდიან თვალებზე გავჩნდები ცრემლად. სადღაც მიკარგულ ქალაქში გძინავს და ცხოვრებას შენ ხედავ სიზმრად. გაიხარე. ესე იგი, სიყვარულზე არის ყველაზე მეტი ლექსი, რასაც კითხულობენ ამ გადაცემაში და ალბათ ყველგან რა, მსოფლიოში მილიარდობით ლექსია დაწერილი. სიყვარული ძალიან დიდი რამ არის და მიყვარხართ ყველანი. რომც არ გიყვარდეს, მაინც რატომღაც ურევ ადამიანი ამ სიყვარულის. კი, ზუსტად ეგ ემსახურება. ეხა ესეთი დოკუმენტური ფილმი უნდა გადავიღოთ, სიყვარულის სახლი, სადაც აი რუსთავიდან დავიწყებთ 11-ში სავარაუდოდ, 11 მაისს იქნება მარხვის მერე. და დაპატიჟებული ხართ ყველანი, მთელი რუსთავი და მთელი საქართველო და სიყვარულის სახლი, ანუ ყველა ერთმანეთს რომ მოვეფეროთ, აი ეს იქნება ამაში და საქველმოქმედო საღამოები იქნება და ვისაც შევძლებთ დავეხმარებით ყველას ჩვენი ხელოვნებით, პოეზიით, მუსიკით და ასე შემდეგ. აუცილებლად მოვალ. მიაბი ერთი ლექსი კიდე. სადღაც შორს, ესეც სიყვარულის თემას აგრძელებს. გავცუროთ ზღვა, წავიდეთ შორს, ზღვის ნაპირთან ჩვენ დავიდგამთ ქოხს. წავიდეთ შორს, იქ სადღაც შორს, სადაც გრძნობები ფიფქებად თოვს. შორს, უსასრულოდ მინდება ნატურა, მინდება დროის უგუღმად დათვლა. შორეულ სივრცეში ანარეკულს ვხედავ, შორეულ სივრცეში შენი ლანდია. წავიდეთ შორს, იქ სადღაც შორს, სადაც გრძნობები ფიფქებად თოვს. წავიდეთ შორს, იქ სადღაც შორს, სადაც ერთმანეთს გავათბობთ უგრძნობ. მივდივარ შორს, მარტო ვარ უგრძნობ, ხმელი ტოტებით ვაშენებ ქოხს. დავბრუნდები და წაგიყვან შენც ქოხში, სადაც ჩვენ გავათბობთ დროს. მიყვარხარ უგრძნობ, გული მათბობს გული, რომელიც აშენებს ქოხს. ზამთარში თოვს, ზაფხულშიც თოვს, თუმცა მე მაინც ვაშენებ ქოხს. ვიხსენებ დროს, დროს, როცა თოვს, როცა გრძნობები თოვლივით თოვს. ვაშენებ სახლს, სახლს, სადაც თოვს, სადაც ცხოვრება ფიფქებად თოვს. მიყვარხარ უგრძნობ, მივდივართ შორს, სადაც ვერასდროს შევიგრძნობთ დროს. სახლი ანათებს, ხმაც ისმის შორს, ლამაზი ბავშვები ათბობენ ქოხს. გავიდა დრო, დროს ვეღარ ვგრძნობ, ზაფხულია და ისევ თეთრი მაქვს თმა. მივდივარ შორს, იქ სადღაც შორს, სადაც მე მაინც ვერ ვაჩერებ დროს. ზღვის ნაპირს გავყვები და ტალღებს დავითვლი, მინდა შეგრძნება, რომ დროის დავკარგო. მივდივარ შორს, იქ სადღაც შორს, სადაც ვიცი რომ არასდროს თოვს. იქ შორს ხო არა და იმ ქოხს ხო არ აშენებ მე რო ოცნებობ ხოლმე. სულ არ მინდა ფუფუნება. ერთი კასრიც, ერთი ქოხიც მეყოფა. იქ ვიცხოვრებ ცოტა ღვინო მე თუ გამომეყოფა არ ვინატრებ არც სასახლეს და არც ოქროს კოშკებსა ვიქნები და ლექსში ავღწერ ღვთიურ ეპიზოდებსა პატარა ბაღს მოვაშენები ეს ჩავდგამ ვარდებში მოკვდავ არეს გადავიყვან უსასრულო ვადებში ერთი მცირე ქოხი მინდა ის რაც ტბასთან ახლოა სადაც გედთა საოცნებო თვილი სამოსახლოა და ვენახში ცოტა ღვინოც ყველას ერთად ჩვენ თუ გამოგვეყოფა ბედნიერი ცხოვრებისთვის ჩვენ ხომ ესეც გვეყოფა. აი ეგ თემაა რა, ქოხი ხო საკმარისია, პატარა ესეთი მცირედი იმ ადამიანისთვის, ვისთვისაც აი მოპოვებულია უკვე ის მთელი. მსოფლიო ჰარმონიების ეგზოტიჩესკი რომანსერო, რომლითაც საზრდოობს და რომლითაც არის. ანი, მეცეკვე ვალსი. ანი მოიგო ჩემი წიგნი რუსთავში, შარშან ტური რო ქონდა. ასე რომ კი იმის მერე ჩვენი შეხვედრა კაი ხანი გაიწელა და მიხარია რომ გნახე ისევ და გეფერები და თუ წაიკითხე რამე იმ წიგნში. კი, წავიკითხე. ჯიგარი. ანუშკი, შენი ლექსები მაინტერესებს, ერთი სული მაქვს ეხა მე. მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია რომ შენი სტუმარი ვარ დღეს. მოდი უბრალოდ წავიკითხავ ჩემს ლექსს. და მე არ ვიცი ლექსების წერა, უბრალოდ ვწერ და რითმა მომყვება. აზრი გარბის და კალამი მისდევს ჩემი მუზა კი აცეკვებს სიტყვებს, როდის დავიწყე, რისთვის ან რატომ? მე ხომ ამ ფიქრებს უცნობებს ვანდობ, გრძნობი თავსებულ სულს, როგორც ჭიქას, წამში გამოვცლი, ვიყვირებ, მიყვარს მოყოლა ისტორიების ხატვა გულში გამოზრდილიების, ხელის ფათური უღრმეს შრეებში და ბოდიალი გრძნობის ტყეებში. უზომოდ მიყვარს, როცა ვეხები, საოცრად წმინდა სულის ნასიმებს, როცა ფიქრების ტბაში შევყვები მოცეკვავე და ნაზ-ლამაზ სიტყვებს, გვიჯდები როცა ბევრი თქვენგანი კითხულობს ჩემს ლექსს და ხვდება ამას. რაღაც რომ ტკივა სწორედ ეს არის, ამოიკითხავს საკუთარ ამბავს. მაშინ ვხვდები რომ სულ მარტო არ ვარ, ეჭვებს და ფიქრებს ჰაერში ვფანტავ და კმაყოფილი იმედს არ ვკარგავ, ზუსტად ჩემნაირს ერთს მაინც ვნახავ. <laughs> ულამაზესი ლექსია. აი მართლა აქედან ამ გადაცემის მერე რო გავდივარ ხოლმე რაღაც სხვა ჩასუნთქვა და სხვა ენერგიებით ვარ ხოლმე რომ აი მიხარია რა, მიხარია ამდენი თან ეხლა მედეს ლექსებიც უნდა წავიკითხო 15 წლის არის. ძალიან აი უნიჭიერესი თაობა მოდის და ბედნიერი ვარ. მე ყველაზე ბედნიერი ვარ და საქართველო ხო ბედნიერია და ბედნიერია. თქვენ გინაცვალეთ აი ყველაზე სათნო და ლამაზი ყვავილები ხართ მთელ მსოფლიოში. ერთიც აბა ანუშ. ერთი წამით. რაღაცას ეძებს ეხა ის. უშნო პალტო, ასე ქვია ამ ლექსს. აბა გვითხარი. და მე ამ წამს ვარ ისეთი მარტო, ცხოვრება ჩემი ჰგავს უშნო პალტოს. შორს მიმაქროლებს ზღაპრული ნავი, სადაც ცოცხალი გრძნობები ყვავის, უდაბნოს ვებრძვი, მაყრუებს ბნელი. ისევ გაგიგო იქნება ძნელი, ახლა მჭირდები როგორც არასდროს და თუ მიხვდები ვიყვირებ, ბრავო. ბრუნავს ფიქრების ეს კარუსელი, სული შემეკრას ძველი ჯუნგლებით. გრძნობის ჭურჭელი თუ გაიბზარა მთელ ჩემ არსებას ნისლი დაფარავს. მხოლოდ მუსიკა, სიტყვების ვალსი, გახდება ჩემი ცხოვრების აზრი. იცი ახლა ვარ ისეთი მარტო, ცხოვრება ჩემი ჰგავს უშნო პალტოს. შორს მიმაქროლებს ზღაპრული ნავი, სადაც ცოცხალი გრძნობები ყვავის. გინაცვალე, შენ გაიხარე რა. ძალიან ლამაზი სიტყვების ვალსი, ხო? ეს იმის მერე ხო არ მოგივიდა მუზა, მერე ხო არ დაწე. ანი მეცეკვე ვალსი. ძალიან მაგარი დღე იყო. მედე მოვედით შენამდე, ჩემო პატარა დაიკუნა და სულის ნუკრო და ჭიკჭიკა და ჰარმონიაო. დაიწყო. გვითხარი, დაიწყე შენი სათნო ლექსი წავიკითხე. მოგესალმებით ყველას ძალიან მიხარია რომ დღეს აქ ვარ და პირდაპირ დავიწყებ კითხვას და რაც შეეხება ლექსებს, სათაურები არ აქვს. ვიღებ ფურცელს, მერე კალამს, ვიწყებ წერას, მერე ხატვას, მერე დავფიქრდები, რაზე? ყვითელ მზეზე, ლამაზ ცაზე. მერე შემომიტევს მუზა, მომინდება ლექსის წერა. შუა ლექსში წერის დროს კი მომეძალება სიმღერა. დავწერ ისევ უაზრო ლექსს, ნაგავში გადავაგდებ. მერე კი ჩემი თავიდან სულელ აზრებს გავაგდებ. მერე ლექსზეც დავფიქრდები, ამოვიღებ ნაგვიდან. მაგრამ მაინც არ მომწონს და წერას ვიწყებ თავიდან. რა დაგიშავა კაცო? რატო აგდებ ამ ლექსებს? არა, მერე ვიღებ ხოლმე ისე. არ გადააგდო არასდროს ჩემი გაწერილი გეხვეწები რა. აი ეგ ერთი სურვილი ჩემი სული და ბევრჯერ მსმენია რომ ცეცხლში ვწვავ, აგდებ. შენ უკან იღებ და გადარჩა ის ლექსი, მაგრამ ცეცხლში ვინც აგდებს იმ ლექსმა რა ქნას, ხო? ის ლექსი როცა დაიწერება უკვე სულიერი ცოცხალია რა, იმის გადაგდება ეგ ადამიანი რომ მოკლათ, რა ვიცი, მე მგონი მაგის ტოლფასია რა. თუ ლექსი ძალიან მნიშვნელოვანია რა. ასე რომ არ გადააგდო არასოდეს გეხვეწები. ჩაარტყე. მინდა ღრუბლებზე ვიარო, სამყარო გადავიარო. მინდა შევისხა ფრთები და მაშინვე გავქრები. გავქრები სადმე ჰორიზონტს იქით, სადაც თითქოს და არაფერია. არა და იქით სულაც პირიქით, რაც მე მინდოდა ყველაფერია. გავცდები საზღვრებს დავიფრენ მაღლა. არ შემეტყობა საერთოდ დაღლა. თავისუფალი მაინც ვიქნები, გამეფანტება ცუდი ფიქრები. გადავეშვები ოცნების ზღვაში, მე მაინც ვიფრენ წვიმაში, ქარში. ჩუმად გავხედავ ვარსკვლავებს ცაზე. დუმილი, ზოგჯერ მეც ნიშნავს თქმაზე. ძალიან ჩამაფიქრებელი და სერიოზული დუმილი. დუმილი არის ბევრ ხშირ შემთხვევაში მართლა რაღაცა მთელი ფილოსოფიების მომტანი და მთქმელია. სიჩუმე საუბრობს და აი საუბარს რომ ჩვენ ყურს მიუგდებთ. აი მაშინ იქნება ზუსტად ისინი, რითაც აი ამ ხელ ბლოკნოტებით რო ხართ მოსულები, ზუსტად. ასე. სიჩუმისგან ამოკითხული აი ის საუბრის გადმომწერები ვართ ჩვენ ლექს იმაზე ფურცელზე. რო არ ამბობ და უბრალოდ წერ. კი, ეგრეა. ლოლუშკი. ამ თემაზე მაქვს ერთი ლექსი და მინდა რომ წავიკითხო. ამ თემაზე მაქვს ზუსტად ერთი ლექსი. აბა მიდი, გაიკითხე. ოღონდ გაჩუმდი, ოღონდაც არ თქვა რომ შენი გული გრძნობამ დაღალა. ჭეშმარიტება ეშხს დაფას კარგავს გამოითქმება როცა ხმამაღლა. შენი თვალებით სულსაც ეხები წამებში როცა ხდები გულწრფელი, როცა შიშულდება ფიქრების სკივრი და იძირება ის ვინც მეც მყვირის. ოღონდ გაჩუმდი, მეტი აღარ თქვა. ჩუმი ჩურჩული ანგრევს ამ ზღაპარს, დუმილი როცა ყველაფერს ნიშნავს გახდები ბოშა შენს თუ ბევრს ფიცავ, უხმო ვედრებით გაზრდილია, არის საოცრად წმინდა. ეგრეა რა. ის როგორ არის აღარ მახსოვს მე ის რო ამახსენდა. ზეციური აღმაფრენა რო არ მეგრძნო იაში, ვერასოდეს მოხვდებოდი მაღალ ინსტანციაში. ანუ ის ია და ბალახზე თავმდაბალი რო უნდა იყო. იასთან უნდა მეგობრობდე, რომ რაღაცა ხო აზი ხა ღრუბლებში იფრინო და რაღაცა ციურ აი მთხვეულებს ეთამაშებოდე რა, აი ვარსკვლავებს და მთვარესთან ვალსს ცეკვავდი რა. პირველ რიგში უნდა დაიწყო ჩვენთან რაც არის, აი აქ იას უნდა მოეფერო, ბალახს უნდა მოეფერო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, ასე რომ პოეზიის ჰანგებს ეს ყველაფერი შეუძლია და ეს ყველაფერი იტევს პოეზიაში. ეგრეა. აბა შენც რაღაცა მაგარი გექნება ეხა მომზადებული. მე როდესაც ფრაზას რაღაც ფრაზას რო გადავაწყდები ხოლმე, არის მომენტები, როცა მინდება რომ ამას დავწერო და ერთ-ერთი იყო უბრალოდ არ მესმის სამყარო სიდია, ვხედავ რომ მყიდიან მტკენენ და მიდიან. ეს მერე YouTube-ის ლინკი გამომიგზავნეს, სადაც ანი ნოზაძე კითხულობს და არ ვიცი მისია თუ არა ეს ლექსი, ანუ არ ვიცი ვისია. და ამას მივაყოლე. სამყაროს მიცვლიან და ბედიც ტრიალებს. არ ვიცი როდემდე გავუძლებ ამ ყველაფერს. გამყიდეს გროშებად წამართვეს სხეული, რაღა ვქნა თუ უკვე მესულმაც დამტოვა. იდეა ერთია, თუმცა კი ვერ ვხვდებით სამყაროს მოვიხმართ როგორც კი გვინდება. გაწვდილი ხელებით და ძონძის სამოსით, დროა რომ სამყარო სხვა ფერით მოგქარგო. რა უცებ გამყიდეს, სულ რაღაც გროშებად, ვის ახსოვს სისფიცი ერთ გულმა რომ დადო. ვერც ვერცხლი შეირგო, დაიბნა მიწაზე, იუდას მოდგმაა დღესაც რომ გვყიდიან. უბრალოდ არ მესმის სამყაროს იდეა, მტკენენ და უკვალოდ ზეცისკენ მიდიან. უბრალოდ არ მესმის, მე რატომ მყიდიან? ცხოვრება ხომ მაინც ზღვის ნაპირს გამრიყავს. ძალიან მაგარია და გუშინ სხვათა შორის იქ ვიყავი ნიკოლ შოუს დაწერა ნიკოლაძესთან ახალი მუსიკა და უკვე აი ეს ექსკლუზივებით მოვივლით ამ ახალი სიმღერით და ძველებსაც თავისთავად იმღერებს და ინდიგო თაობას, აი ინდიგოს ეს ახალ თაობას მიუძღვნა ეს სიმღერა რა და ეს რომელიც შეცვლის, იბადებიან, ეხლაც მე პატარას ველოდები და ინდიგო დაიბადება ის პატარაც და ასე რომ ულტრა ის ფერები და ეს ყველაფერი მოდის ჩვენსკენ და მაგარ ეპოქაში ვართ მოხვედრილები, ასე რომ თქვენ უნდა შეცვალოთ და ჩვენ ერთად უნდა შევცვალოთ ბევრი რამე, ასე რომ ძალიან მაგარია ეს ყველაფერი და ანუშკი, თუ შენ ისევ. არა, ერთი მიაჭიკჭიკე და მერე გადმოვიდეთ აქ. მაშინ მუზაზე წავიკითხავ. წარმოვიდგინე რომ დამტოვო, ანუ მითხრას რომ ერთ დღეს რომ მითხრას რომ მივდივარ და აღარ მოვალ. არ ვიცი აი მან დაგვერხა ყველას. აი მას. არ ვიცი როდის დღეს იქნება ის თუ ხვალ ღამით, მაგრამ ის ვიცი, რომ მოდესმე მეტყვი ნახვამდის. უნდა გეცხოვრა ეს ცხოვრება ყოველი წამით, ახლა რაღა დროს, შორს შეტოვე გეტყვი წასვლამდის. არ რო გაიძულებ, მე არავის დროს რომ მევედროს, ვიზე ყველაფერი თავად რომ მოხდება. მე არასოდეს გაგახსენებ წარსულს და იმ დროს, მაგრამ ვიცი რომ გაგახსენებს ქვეყნიერება. ვიცი, დრო გაივლის ამ აზრების წყობით, ისიც ვიცი რომ შენს წინაშე მივქარავ რამეს. რაღა დაგიმალო, აზრი არ აქვს, უნდა ვთქვა ჩემით, მოусვენურებამ, რომ შეიპყრო სწორედ ამ ღამეს. ზოგჯერ საჭიროა წერტილი დავსვათ სცენარის ბოლოს, მრავალწერტილით გაგრძელება როდემდე გინდა. მალე ფურცელი დაგიძახებს ხმამაღლა ცოლოს, დანაწერებიც მოულოდნელად გეტყვიან დედას. არ ვიცი როდის დღეს იქნება ის თუ ხვალ ღამით, მაგრამ ის ვიცი რომ მოდესმე მეტყვი ნახვამდის. ამ ცხოვრებაში გააკეთე რაღაც შენს ღვაწლით, წასასვლელი ვარ, ვალი დამრჩა ჯერ კიდევ სხვების. ანუ სხვებთან უნდა მივიდეო და შენ უნდა დაგტოვო. ესე გითხრა? თუ ჯერ არ არ მე შენია რომ მეტყვის. იმედი არ გეტყვის. შენ თუ იმეგობრებ და იძმაკაცებ მუზასთან. 9 მუზა არის, ხო იცი? თუ რაღაცა მიგატოვ გადაწყვიტეს, არა დამირეკე. ცხრავისთან მე როგორ მოგვარებული მაქვს, იცი ეგ ამბავი. ასე რომ მერე გადაურეკად ვთხოვ მე რაღაცები და დავაბრუნებთ ასე რომ ჩვენთან იქნებიან არასდროს არ წავლენ არსად რა. იმ დღიდან მე პირადად აი ჩემ ცხოვრებას არანაირი აზრი არ ექნება რომ წავიდეს და აღარ მოვიდეს. მე სანამ ამაზე ვარ დამოკიდებული. შემიძლია მე რაღაცის წერა, მანამდე მინდა ვიყო ცოცხალი და მანამდე ვისუნთქო რა, იმიტომ ყოველი ჩასუნთქვა არის პოეზიასთან ერთად და ეს თუ აღარ მექნება აზრიც აღარ არ გაქვს. ასე რომ მუზებო მოდით ჩემთან და ჩვენთან რა, გენაცვალეთ თქვენ ყველას. ანუშკი, შენ მე წავიკითხავ ერთ ლექსს, რას ეუბნება კედელი კედელს. სელინჯერის ცნობილი გამოთქმა, ანუ ამაში დამაგონა. რას ეუბნება კედელი კედელს ზნეობა მოშლილ რეალობაში? წვიმით ჩამოშლილ კუთხეში შევხვდეთ დავატრიალოთ ბედის ბორბალი, მივუახლოვდეთ იქნებ კათარზისს, ხელით შევეხოთ იქნებ სიწმინდეს, როგორც ნანატრი ყალბი ალმასი ამდენ ცრემლისღვრად იქნებ არ ცღირდეს, იქნება ვცდებით და გველოდება, სრული სიჩუმე არარაობა, იქაც თუ აღწევს ჩუმი გოდება თუ ჩაკლულია პატარაობა, ხომ ჩაგვიფრება წმინდა სანთელი, ჩამოაწובה ჩვენ სულებს ბნელი, გაგვიფრინდება ნაზი იმედი, როგორც ჩვენ სახლში გაზრდილი მტრედი, იმ ქვეყანაშიც არ მოგვასვენებს წვიმის წვეთების ტანჯული წყება, შვებას ამ ქვეყნად ერთ თურთში ვეძებთ, იქ შესაძლოა არც ვიყოთ ერთად. დრო გვესტუმრება, მოგვიწყობს ბანკეტს და გადაგვიჭრის ჩვენ სავსე ვენებს. პეტრონიუსი პოეზიაზე საუბრობს და არჩივი სასჯელზე, კუბოს გარშემო თვალცრემლიანთა ეს თვალთმაქცობა ამახარხარებს. ჭირის უფალთა ცრემლების ნაცვლად ბინძურ სუდარას გადამაფარებს. დაგვეტკინება ჭაღარა დღეთა და მოვხოხდებით უფალო შენთან. ღმერთო სიკვდილი როგორ ძნელდება ამ უკვდავების როცა არ გვჯერა. ეს მძიმე თემაა. კი, მაგრამ ძალიან საინტერესო, ძალიან ღრმა და ფილოსოფიებით სავსე. მიაბი ეგრევე. ეს ახალი ლექსია. მოსათაუროა. ჩემი ოთახი სიმშვიდე მათბობს, ვგრძნობ საათის ხმა ნელ-ნელა მაქრობს, თავისუფლების უსაზღვროება ღამე რომ ბადებს კვლავ მეორდება. ეს სიმარტივე ფიქრებს მიბოჭავს, ასე მგონია კლდეზე მივცოცავ. აქ სიმარტოვის მწველი შეგრძნება დაღლილ ღამეებს ხშირად მოჰყვება. სიკვდილი მხოლოდ მშვიდი ძილია, გარდაუვალის არ მეშინია. ცხოვრებისათვის ვგრძნობ, რომ მე მხოლოდ ცხოვრებისათვის გავჩნდი და ვცოცხლობ. სხვების დაწერილ მშვიდ რიტმებს ვარღვევ, ახალ ოცნებებს ძველ შიშებს დავსდევ. არ მინდა ვიქცე პირველ ფიფქებად და ჩამეძინოს გაუღვიძებლად. სირმით მოვქარგავ ახალ ცხოვრებას, გრძნობით ვიცეკვებ მე ტარანტელას და სიყვარულის ძველი იგავი ელვარდება როგორც იასპი. ამ სიყვარულში უფალი უფლობს, ირეალური აქ რეალურობს. პაციფისტური ჩუმი ოცნება ჩარჩოს დაამტვრევს და გავრცელდება. პეპლური ნაზი ცეკვით ფარვანამ მე მისახსოვრე ეს უზუნდარა. ფიქრისფერ ფონზე სტუმრად მომგვარა აქ ბუკინისტი ლამაზ სიზმართა. ჩემი ოთახი სიმშვიდე მათბობს, ქვიშისფერ გრძნობის სიამე მათრობს. უსაზღვროდ ტკბილი თავისუფლება, წყვდიად ღამეში კვლავ მეუფლება. ბრავო, ძალიან, ძალიან აი სულში რო ლივლივებს ისეთი ლექსები გაქვთ მართლაც ამივეს რა. ტარანტელა გიყვარს ესე იგი ცეკვა? მიყვარს. იტალიური ჰარმონიული, ეგზოტიკური და რომანსეროული. ტარანტელა მაგარია. მედე, ჩემო დაიკუნა. ეს ლექსი ცოტა პატარა არის, მაგრამ მაინც წავიკითხავ. ერთხელ დავფიქრდი, ჩემი სამყარო რომ მქონდა, როგორი იქნებოდა და მერე დავწერე. ძალიან გვაინტერესებს. მე შევიქმენი სამყაროს, სადაც ლურჯი ზღვა არის ცი სარტყელაა, სადაც არასდროს უბერავს ქარი, ჩემთვის ძვირფასი ირგვლივ ყველაა. მე შევიქმენი სამყარო, სადაც სულაც არ მინდა შევცვალო რამე. ამ სამყაროში მზე სულ ანათებს და სულ ერთია დღეა თუ ღამე. და ეს მეორე ლექსი ამას დავარქვი მე მიყვარს და უბრალოდ დავწერე ყველაფერი რაც მიყვარს. მთელი სამყარო რო გიყვარს ჩაართმევ ლექსში. დიახ. მე მიყვარს ნაყინი, ცისფერი ცა, არასდროს არ ყვირი, მაქვს ზუსტი ხმა. მე მიყვარს მზე, მე მიყვარს ზღვა და კიდევ ბევრი, ბევრი რამ სხვა. მე მიყვარს სიმღერა უმჭო ხმით, მე მიყვარს ხალხი წითელი თმით. უცხო ქვეყნებში მოგზაურობა და მეგობრების ვითომ ხუმრობა. მიყვარს ძაღლები, დიდი კატები, პატარა ფისოს ნაზი თათები. მიყვარს როდესაც ზეზე თმა ბრწყინავს, მიყვარს ზამთარი როცა არ ყინავს. მიყვარს რომ კრცხელად და ზღვაში ჩახვალ, გაგრილდები და ნაპირზე ახვალ. მიყვარს როდესაც წვიმა წამოვა და ცი სარტყელაც მერე გამოვა. მიყვარს მარწყვი და მწვანე ვაშლი. მიყვარს წყენას რომ გულიდან წავშლი. უმიზეზოდ რომ კარგად ვგრძნობ თავს, ამაში ვხედავ ცხოვრების არსს. მიყვარს როდესაც ვსეირნობ მარტო, ბედნიერი ვარ, არ ვიცი რატომ. ვუსმენ მუსიკას და თან ავყვები, მერე უბრალოდ გრძნობებს გავყვები. ალბათ იმიტომ თავს მევგრძნობ ასე, გული რომ დამაქვს გრძნობებით სავსე. საოცარია, რა, საოცარი ადამიანი ხარ შენ და რაც მანდ გიყვარს, აი რუსთავში რო ჩამოვალ, 11 იქნება თუ ჯერ არ არის დაგეგმილი, რაც შენ გიყვარს, ყველაფერი ერთად გავაფრინოთ და ერთად გავგიჟდეთ სულ ყველამ რა. ვინც გინდათ მეგობრები და ერთად გემრიელად დილამდე შეუბეროთ რა. ერთი კარგი საღამო ვაჩუქოთ რუსთავს. კი, და დავტოვოთ რუსთავში აი რაღაცა ძალიან გიჟური ამბავი რა. თბილისიდან ჩამოვლენ ჩვენი გიჟები. თქვენ თქვენი ამ ჰარმონიული საგიჟეთებით დაგვხვდებით და ერთად ვიქნებით ესე რომანსეროს, მსოფლიო სიყვარულის რომანსეროს შევქმნით რა. ასე რომ თითო-თითოც წავიკითხოთ და დავამთავროთ ჩვენი გადაცემა პოეზიის აი ცოტა ხანი ნახევარი საათი ერთად ვიყავით და გავახარეთ იმედია და დავაინტერესეთ ჩვენი მაყურებელი. მართლა ბედნიერება არის რა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ ყველაფრისთვის რა. მადლობა შენ. ჩემი უსათნო ესები ხართ. მიდი უბრალოდ წაიკითხე. ნაზია ღამე, ეს არის ფრენსის სკოტ ფიცჯერალდის მოთხრობა და ნუ ნახევარი მქონდა წაკითხული, როცა ის დავწერე და ჩემ რომ მოისმინა, ბოლომდე არ გაქვს ხო წაკითხული. მაშინვე ეს შეკითხვა დამისწრო და ვისაც აქვს წაკითხული მიხვდება, ალბათ. როცა როზმერი ნეტარებას დიკთან ჰპოვებდა, ამ დროს ნიკოლი ჩუმ ოთახში ფიქრებს ებრძოდა. ეიბნურთი ხომ გამოდმებით ღვინოს წრუპავდა, მერე კი მუდამ ქმრის კვალს მისდევდა. როზმერი რაღაც უცნაურს გრძნობდა და თითქოს მისი გულიც რაღაც უცნაურს ეპოტინება. მას გამუდმებით დიკთან ყოფნა რატომღაც სურდა, მის გვერდით მის სულს უცნაური ეუფლა გრძნობა. როცა ერთ ურთის მათ იქ ძნეს გრძნობა, თითქოს მათ გულებმაც შეწყვიტეს ცემა. როზმერის სურდა დიკთან ყოფნა, დადანებება, ბაკელ შამპანურს ვერ გაიქცა თვით მისი სუნთქვაც. დიკ უყვარდა და თან როგორ ვერც კი დამალა, მას ნიკოლისთვის არ უნდოდა რომ გაემხილა. ჩუმი სიყვარულით ათბობდნენ ღამეს და ამ ნაზ ღამეს მათ სუნთქვაც შეკრეს. ჯერ პატარაა, თუმცა რა ქნას, გრძნობს, მან არც კი იცის ეს სიტყვებით როგორ გამოთქვას. სიახლოვე და დიკთან ყოფნა უნდა მხოლოდ მას, უკვე გაუმხილა მან დიკს რასაც გრძნობს. ცისკარი ჯერ კიდევ არც ის კრობდა და დაღლილობისგან ფერმიხრილი როზმერი ჩანდა ღაწვებზე დილით, რომ სინათლე მას გადაკრავდა. ახლა ამ ცისკარს შესამჩნევად ჩამუქებოდა. როზმერის უყვარს, დიკიც ამას გრძნობს, მაგრამ ნიკოლი დაბრკოლებად ჰყავთ შეყვარებულებს. ჩუმი სიყვარული, ჩუმი ნეტარება, აი რას გრძნობენ მოვა დრო, როცა ნაზ ღამესაც თავს გაატანენ. ჩუმი ნეტარება, ჩუმი სისპეტაკე და ის ჰარმონიები რა. და რაც მთავარია ამ გოგოებში ხო პოეზია არის, ბევრს აქვს ის რომ ლექსებს წერენ უბრალოდ, მაგრამ წიგნების კითხვა არ უყვართ. აი წიგნების კითხვა რო გიყვართ. რაც უფრო ბევრს კითხულობ ლექსიკას, აბა რა, უფრო მეტი იწერება. იმიტომ რომ არ არსებობს რა, ვერ დაწერ ისე თუ რაღაცებს არ კითხულობ. შეიძლება რაღაც მომენტამდე მიხვიდე და მერე აუცილებლად გაიჭედები რა, ასე რომ ვიკითხოთ ბევრი, ძალიან ბევრი წიგნები. ანუშ, ერთი შენ, ერთი ჩემ და მერე დავამშვიდობებით. მდიდარი, ასე დავარქვი ამ ლექსს. როგორ მიყვარს მეწამულ ფიქრი, სასთავხედუროდ ლამაზი წყობა, როცა მწიფდება ნანატრი ფიფქი მდინარე სიტყვის სწორად იყოფა. როგორ მიყვარს ამ მწველი მზერი საოცრად დინჯი ამაყი ქროლო. დაგაჯერებს რომ ეს შენ ხარ შველი თვითონ კი არის სასტიკი ხროვა. საშინლად მიყვარს მდიდარის სულის მოხდენილი და მოქნილი ცეკვა. მისი შეხებით მე არც კი მიკვირს ყოველ მფეთქავს რომ გული ელევა. ეს ესე ცილუა, მაგრამ მე მიყვარს თამბაქოს სუნის ჯიუტი როკვა. შენ სითებზე რომ არასდროს ცივა, რომ არ ადარდებს თბილ ტვების გლოვა. იცი მე მიყვარს ის აღელვება, ამ აღმოჩენებს თან რომ მოყვება. თითქოს ვხედავდი და თითქოს ვგრძნობდი, თუმცა მათ ეხლა დაიწყეს ცეკვა. იცეკვეს ვალსი საოცრად ნაზი, ნახაც მოპარეს ნამდვილი ვარდი. წაართვეს ბებერს ფიფქიას ვაშლი დროს გაუბრაზდნენ ასე რომ გარბის. მდიდარის სული დროსაც იყიდის, მისი იქნება წამთა კივილი, თუ მოინდომა ის ცასაც დალევს, ბეთოვენი კი დაუწერს მთვარეს. სონატას მთვარის, ხო? ესე გავლენებს მე ვგრძნობ იმ დღის მერე რა, ვალსი, მთვარე, ხო, რაღაცა მუზები მოგდის და მოგდის რა. ერთი მებაღეს მიუძღვენი მერე ერთი პატარა ლექსი. ვაპირებ. სო, ჩაარტყი და 11-ში შენც. სცენაზე პირველი რამდენი ექსკლუზივი ელოდება რუსთავს? მიყვარხართ ძალიან ძალიან. თქვენ ხართ ჩემი დაიკუნები და ჩემი უსათნოისი ადამიანები რა. მე და შენ დააგვირგვინე ეხა ბოლოს და სულ ცოტა ხანი კიდევ დავიცდი, შევეცდები და აღარ განვიცდი. აღარ განვიცდი წვიმას და ქარს, ვისაც რა უნდა იფიქროს თქვას. არ მანაღვებს რომ გიჟი ვგონივარ ჩემ გარშემო მყოფ ადამიანებს. მე მივდივარ და არ გავჩერდები, დრო მომყვება და დროც აგვიანებს. ვიცხოვრებ ისე, როგორც მე მსურს, მე არ შევიმსჯევ არავის შურს. ფიქრებს ოცნებად გადავაკეთებ და რაც არ მინდა არ გავაკეთებ. ავიხდენ ყველა სულელურ სურვილს, თვალდახუჭული გადავალ გზაზე. ქუჩაში გავალ ნაყინებს შევჭამ და დავიყურებ სულ ბოლო ხმაზე. არ დავინანებ ხალხისთვის ღიმილს, ერთი ღიმილი არაფრად მიღირს. აღარ ვაპირებ ვინმესთან კამათს, მე აქ ვარ, მაგრამ ფიქრებით სადღაც. სადღაც შორს, სადაც არასდროს თოვს, სადაც წამები არა აქვს დროს. სიგანე ხარ. აი როგორი სიმშვიდე მოდის რა. მართლა შვილის ნუ კრის გარო მოდის რო შეხედე რომ მშვიდდები, აი ისეთი. თან იქ ლექსის ქონდა არ ყვირივარო, რაღაცა მშვიდი ხმა მაქვს. ეგეთი ხარ სულ ყოველთვის თუ ხანდახან? არა, ყოველთვის არა. ჩხუბობ ხოლმე რაღაცა ის ემოციები რა. ხდება ხოლმე, იშვიათად. მე მინდა რომ ყველა მთელი საქართველო ვიყოთ სიმშვიდის, სიყვარულის და სიკეთის გარემოცვა და ერთი დიდი სიყვარულის ოჯახი რა, რაც აი ყველაზე მეტად გვჭირდება და ყველაზე მეტად გაასპეტაკებს ჩვენს ქვეყანას რა. ამაზე მეტი მე მგონი არაფერი არ გვჭირდება რა, არც ვეღარც პოლიტიკა ვერ დაძლევს მერე ჩვენ ქვეყანას და ეს გავლენები აღარ იქნება უკვე პოლიტიკიდან რა. ასე რომ სიყვარულით მოვიფეროთ ყველამ ერთმანეთს. ძალიან დიდი სიყვარულით გემშვიდობებით, უღრმესი მადლობა თქვენ. აქედან მივესალმებით რუსთავს და მთელ საქართველოს რა. გეფერებით. კარგად.